Ახალი მემარჯვენები კი საარჩევნო შეხვედრებს განაგრძობენ. მანანა ნაჭყებია გარდაბნის მაჟორიტარობის კანდიდატ სოსო ივანაურთან ერთად დღეს გარდაბნის რაიონის სოფელ მუხროვანის მოსახლეობა შეხვდა და საარჩევნო გეგმები წარადგინა. პარტიის წევრები ადგილობრივების პრობლემით დაინტერესდნენ და მათი გადაჭრების ზებზე ისაუბრეს. უფასო ჯანდაცვა სოფლის მეურნეობა და მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა შეხვედრის მთავარი თემები იყო. Ახალი მემარჯვენეების პოზიცია, რომ მომავალი 4 წლის განმავლობაში ქვეყნის და ხელისუფლების პრიორიტეტი უნდა გახდეს სოფელი და სოფლადგომარეობის გამოსწორება არის აბსოლუტურად სწორი და მართლაც 4 წლის განმავლობაში უნდა მოხდეს სერიოზული ფინანსური სახსრების გამოყოფა იმისთვის, რომ მუხროვანის მსგავსი სოფლების პრობლემა მოვარდეს. ბატონი დავითის და მთლიანად ჩვენი პარტიის ძალის ხმევა ის, რომ სოფელი დაუბრუნდეს თავის ძირზე ტრადიციულ ტრადიციებს და სოფელი სოფლად იქცეს, რომ სოფელი ყოფილი საზღვრები სოფლის საზღვრებში უნდა აღსდგეს, ეს ჩვენ ადრევე ქონა ნაფიქრალი და ასე წვიმა რომ გაგეთეს დღეს. საწყავი არხები არ გვაქვს, დასალევი წყლები არ გვაქვს და ყველაზე მთავარი ამასთან ერთად დასაძორები არ აქვს. სოფელს ბევრი ძროხა ყავს და საძორები ძროხა რომ წაიყვანოს საძორად არ არის.